ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 6 რუსთავის შემდეგ ქუთაისში ბერა ივანიშვილი ტურნეს განაგრძობს. გპირდები-ამ სახელწოდების ტურნეს ფარგლებში ამჯერად ბერა უკვე ქუთაისში იმღერებს. კონცერტი 20-ზე დაიწყება და ის აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება. როგორ მიმდინარეობს მზადება კონცერტისთვის, ამას უკვე თიკა წერეთელისაგან შევიტყვით, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. თიკა რა ხდება ამ წუთებში ქუთაისში, იქ სადაც კონცერტი გაიმართება. სახელწოდების თავთა ბერა ივანიშვილი დღეს ქუთაისს ეწვია ეს მუსიკალურ ტურნეს. მუსიკალური ტურნე გპირდების ფარგლებში დღესაც გამართება კონცერტი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით დავით აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ბერას მეოთხე სოლო კონცერტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები ამ დროს ის უკვე დასრულებულია და მაყურებელთა ნაწილიც უკვე აქ იმყოფება. დღევანდელი კონცერტისთვის ყველაფერი მზად არის, უბრალოდ გარკვეული ცვლილებები არის თვითონ ტურნეს განრიგში. მე შეგახსენებთ, რომ ტურნეს ფარგლებში საქართველოს მასშტაბით 10 სოლო კონცერტი იგეგმება. შემდეგი კონცერტი უკვე ქუთაისში შემდეგ უნდა გამართულიყო 8 სექტემბერს ოზურგეთში, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლებისგან ორგანიზატორებს კვლავ შეექმნათ პრობლემები და ოზურგეთის ნაცვლად 8 სექტემბერს კონცერტი გამართება ბორჯომში. სამწუხაროა, რომ ოზურგეთში კონცერტი არ ტარდება 8 სექტემბერს, ეს არის ადგილობრივი ხელისუფლების ბრალი. სამწუხაროა ისიც, რომ ჩადის სახელისუფლებო ორგანო და მაგათ გამო ჩვენ იმის უფლებასაც კი არ გვაძლევენ, რომ სადმე ახლა ჩავატაროთ კონცერტი, მაგრამ ბერა აუცილებლად ჩავა 12 სექტემბერს. რაც შეეხება მედია საშუალებებს და ჩვენი რეკლამის განთავსებას, რუსთავიერმა და იმეცა წერილობით პასუხი მოგვცა ჩვენს მოთხოვნაზე. რუსთავიერი აცხადებს, რომ ბერა როგორც კერძო ტელევიზიის მფლობელი, რაც ტყუილია, ვერ იქნება გაშუქებული რუსთავიერზე, ხოლო იმედი ამბობს, რომ ბერა როგორც პოლიტიკური სუბიექტი და პოლიტიკური სუბიექტის მხარდამჭერი ფიგურა ასევე ვერ გაშუქდება ამაზე, იმიტომ რომ იყენებს ლოგოს, რომელი ლოგოც კომპანიის ლოგოა უკვე ძალიან დიდი ხანია და ეს აბსურდული არგუმენტია, მაგრამ ჩვენ იმედიც არ გვქონდა, რომ რეკლამის გადასვლების უფლებას მოგცემდნენ. ეს იმედი ამტკიცებს, რომ ბერას უბრალოდ რევენ პოლიტიკურ სიტუაციაში. როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი კონცერტისთვის ყველაფერი მზად არის. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, დღესაც ბერასთან ერთად ამერიკელი შემსრულებელი კრისტაილი წარდგება მაყურებლის წინაშე. ისინი ერთად ორ სიმღერას შეასრულებენ. მე კი შეგახსენებთ, რომ დასწრება თავისუფალია და დღეს ბერა თავის გულშემატკივარს ქუთაისში დავით აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე ელის. კონცერტი დაახლოებით 1 საათში გამართება.